მე ვარ უსინათლო ინვალიდი, უკვე რამდენი წელია. საერთოდ ვერ ხედავ ვერაფერს. დამოკიდებლად აგერ კიბეზეც რა ჩავდივარ. 5 ნაკერი მაქვს თავზე. დავეცი და გონება დავკარგე. სკამიც კი არა მაქვს, აი ზე ერთი სკამი მაქვს, ისიც სხვა მაჩუკა. და შეიძლება სულ თავზე ჩამოგვინგრეს ჭერი საერთოდ. დაინგრეს კორპუსი. სიგრძეს უყურებს თვალებში რომ იტყვიან. მთელი ღამე არ მძინავს რა, აბა ეხლა რაღაც არ მოხდეს. ოდნავ ბიძგი რო იყოს, ვერც მოვასწრებ გაქცევას, როგორ გავიქცევ უსინათლო, ხო? უნდა მოყვენ ნანგრევებში, აი ეს მადარდებს. ბები ანულიტა 79 წლისაა. ის სრულიად უსინათლოა. და ეშინია რომ დილამდე ცოცხალი ვერ მიაღწევს, რადგან სახლის სახურავს ткаცად ყუცი გაუდის. არც პროდუქტები აქვს და არც მედიკამენტები. ქალს და მის უსინათლოვას სოციალური დახმარებითა და ინვალიდობის პენსიით გააქვთ თავი. პური უფასო სასადილოდან მიაქვთ, რომ სახლში რაიმე საკვები მაინც ჰქონდეთ. საბრალო უსინათლო ქალს ხმელი ფიცრებისგან შეკრულ საწოლზე სძინავს. ძვლების ტკივა სხეულში ამტვრევს. ორთოპედიული საწოლი მისთვის აუხდენელი ოცნებაა. გთხოვთ, გვერდს ნუ აუვლით. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.